ინტერესებს რა. მე ეს ვერ გავიგე, პოლარიზება და ჩხუბი სხვადასხვა რაღაცა, პოლარიზება შერიგებას არ განიხილავს. პოლარიზება არის ისო, რადიკალიზმი უნდა გააჩეროს ნაციონალურმა მოძრაობამ და აღარ შერიგება არ იქნება საჭირო, იმიტომ რომ უკაცრავად რა, ადამიანები, ვინც 9 წელი გაიარა, ისაც გაიარა და დღეს ეუნე ვიცი რა, მოდი რა, კაი მე გუშინ ხიხია ვიყავი და დღეს მოდი შემირიგდი. რას ქვია მოდი შემირიგდი, მოდი უკაცრავად. ან ამინისტია 20-იანი რაღაცა რო გამოიგონეს ახლა კიდე რა. უკაცრავად ამინისტია ვის შეეხება? სულ ხალხმელა შვილს. მაინტერესებს ამინისტია ვის შეეხება გიო? ისა გიორგი, აი ძალიან მაინტერესებს. თეთრაძეს. აი იმ ადამიანებს როგორ შეეხება ეს რეაბილიტირება? მე გეტყვი შენ. ჩემი დიდი ბაბუა 37-ში დაახვრიტეს. და 56 წელს ჩემმა ბაბუამ მიიღო ესა წერილი, რომ რეაბილიტირებული, ამდაგვარი რაღაცა გინდათ. იცი რა, რაღაცა აიბლანდეთ ძალიან. გასაგებია. იცი რა შეარიგებს და დააწყნარებს ახალ ქვეყანას. აი ჩე მე რას ვფიქრობ, ხო დაინტერესებს შენ. დიახ, რა თქმა უნდა, ამიტომ ახლა. რადიკალიზმის შეჭერება. უკაცრავად, შენ არ აღიარებ ხელისუფლებას, არ აღიარებ პრეზიდენტს, არ მაღიარებ მე როგორც რომ ნების არ აქვს მშობა ქართული ოცნება ეს თუ სხვა რომ სხვა შენგან განსხვავებული პოლიტიკური წამსის ადამიანს მხარ დამჭერს და ჩემგან ითხოვ რას? აი რას ითხოვენ? აი რა შემთხვევაში ითხოვენ ჩემგან შერიგებას? ვის უნდა შეურიგდეს? მიუცეთ მოდით გიორგი საშუალებას გიქოთ. გიორგი ვის უნდა შეურიგდეთო გეკითხე?